მოპედების მფლობელებმა ბათუმის ბულვარში მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს. მათი მოთხოვნა უცვლელია, გაუქმდეს საკრებულოს ის გადაწყვეტილება, რომლის თანახმადაც 1 მაისიდან ზღვისპირა პარკში მოპედების, მოტოციკლებისა და კვადროციკლების გაქირავება იკრძალება. აქციის მონაწილეების ინფორმაციით, ამ დღეებში საკრებულოს ხდომაა ჩანიშნული, სადაც გადაწყვეტილების გაუქმების ნაცვლად რეგულაციის დაწესების საკითხზე იმსჯელებენ. ჩვენი მოთხოვნები არის ის, რასაც ვითხოვდით, 6 პუნქტიანი გეგმა, რაც დაიყვანს ტურისტის უსაფრთხოებას მინიმალურამდე. არ ჩვენ არა ვართ მონსტრები, რომ ტურისტის ვთქვათ რაღაც უბედურებაზე ჩვენ რაღაცის შოვნა გვინდოდეს. ჩვენ ვცდილობთ იმას, რომ ტურისტის უსაფრთხოება იყოს მინიმალურად დაყვანილი. აქედან გამომდინარე, ეს 6 პუნქტიანი გეგმა დაარეგულირებს ამ ყველაფერს და იქნება ტურისტის უსაფრთხოება დაყვანილი მინიმალურამდე. პროტესტი გრძელდება და გაგრძელდება მანამ, სანამ არ მოხდება შეთანხმება. მე ვფიქრობ, რომ ამ პროცესში ხელისუფლების ბრალია, კერძოდ ბულვარის ადმინისტრაციისა და ბათუმის საკრებულოს, ვინაიდან გადაწყვეტილება მიიღეს ისე, რომ 300 მეტი ოჯახის შემდგომი ბედით არ დაინტერესდნენ. ხო შეიძლებოდა რეგულაციების მიღება, ხო შეიძლებოდა რაღაცა ისეთი კანონებით დარეგულირება, რომ პრობლემა არ შექმნოდა ამათ.